Analiticas mei am gădat semis autorii Elene Kvanchilashvili var. Bevri ram movismine dghes Sakartvelos premier-ministrisgan. Ekonomikur natsilshi bevri iniciativa rogorc chans gadasakhadebis gadamkhdelebs isev zalyan zviri da vijdeba. Magalitad chveni jibidan davafinansebt 1300 akhalsatsarmos da 400 sastumros. Ipotekur sesks davusubsidirebt ojakhebs romelta chvili sheezinebat. Anu martivad rom vtkvat sakutar sesksats momemsakhurebit da svasats vukidit binas. Im shemtkhovashits ki Roța შეიძლება მათ ჩვენზე უკეთესი პირობები უკვე აქვთ. Მოკლედ ძალიან ხელგაშლილი პროექტი წარმოადგინა პრემიერმა და თქვა რომ საბოლოო კონტურებს დოკუმენტი უკვე ფართო ჩართულობით სექტემბრის ბოლოსკენ მიიღებს. Ცხადია რომ ასეთი გულუხვი დაპირებების ფონზე გადასახადების შემცირება პრიორიტეტად არც მოგვისმენია პირიქით. Ამდენი ვალდებულების დაფინანსებას დამატებითი შემოსავლები აუცილებლად დასჭირდება. Ეს კი ან ვალით მიიღწევა ან გადასახადების ზრდით. Რაც შეეხება ეკონომიკურ Urzurdas amnat ilshi premier smkholod moklevadiani prognozi aks. Ganlili urtulesi 2020 წლის შემდეგ ჩვენმა ეკონომიკამ ზრდა დაიწყო. Მარტში ეკონომიკა 4%-ით გაიზარდა, აპრილში ჩვენ გვქონდა რეკორდული 54.8%-იანი ზრდა. Მაისში ჩვენ ველოდებით 20%-ზე მეტ ზრდას. Მე არ მინდა მოვლენებს დავასწრო სტატისტიკური მონაცემები ძალიან მალე გამოქვეყნდება, ეს თქვა პრემიერმა. Ერთადერთი რაც ამნათ ილში გრძელვადი în perspectiva și თქვა ის არის რომ მომდევნო 10 წლის განმავლობაში მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულზე 10000 დოლარი უნდა გახდეს და უმუშევრობა დაახლოებით 2.5-ჯერ შემცირდეს. Თუმცა ყველაზე საინტერესო რაც პრემიერისგან მოვისმინეთ მაინც ის იყო რომ ქვეყანამ უნდა იცოდეს საით მიდის და ამ პროცესში მას ეკონომიკის განვითარების გრძელვადიანი გეგმა უნდა გააჩნდეს რომ პროცესები პროგნოზირებადი იყოს. Მოვისმინოთ ეს ნაწილი პირადად ირაკლი გარიბაშვილისგან. Pandemia am avut un precedent om sopul de condiții pentru ceva. Că zelul a dienit, dacă e cum să ceri orum, că nu mi-ți are procese bine, au făcut prognoze ribad. Rugor ce unii mă sahle ubiți, asta e business este. Asta e un sfor investor este. Cu el la stuiți ne gorim, ca pe unde ai pus, site mozro, site mi discuie, ca ne-a dat să ajungă doi. Rac concret ușe de gheț, mă uitam, schede scurbi, smușa oba. Ce unde dau zriut, inerția. Rugor politicul se de partii, de sarcini, categorii bit. Arceunibidan, arceunibamde, perspectiva și picrobe. Unde dau să fost ce unicuiam, izganul tarbi, zahali horizont. Sosa Berikashvili მიერთდება პირდაპირ ეთერში, ქვეყანამ უნდა იცოდეს საით მიდის. Რა გვითხრა დღეს პრემიერმა თავისი მოხსენებით და ათწლიანი გეგმით სოსო, მოგესალმები, შენი აზრით საით მიდის ამ გეგმით საქართველო? Მოგესალმებით, მაგწიანდებას ვეთანხმები, ქვეყანამ უნდა იცოდეს საით მიდის და უცხოელმა ინვესტორებმაც და ასე შემდეგ უნდა იცოდეს. Ოღონდ ამ ყველაფრიდან რაც პრემიერმა დღეს ისაუბრა პარლამენტში, მე ვერ გავიგე რა, რა გვინდა, საით მივდივართ, რას ვაპირებთ. Ერთ-ერთი რაც გავიგეთ არის ის, რომ ისევ რაღაცა პოპულიზმი, რაღაც წინასაარჩევნო დაპირებები, იმაზე გათვლით, რომ ხალხმა მასობრივად არ იცის სუბსიდირებები რის ხარჯზე ხდება და ვიღაცებს ვეხმარებით, ბიზნესებს, ფიზიკურ პირებს, ასე შემდეგ, ბიუჯეტის ხარჯზე და ხალხს, ანუ იმის იმედი აქვს ხელისუფლებას, რომ ხალხი ამით კმაყოფილი იქნება, იმიტომ რომ რაზეც ჩვენ წინა გადაცემაში ვისაუბრეთ, ხალხს იმის აღქმა არ აქვს, რომ ეს ბიუჯეტის ფული მათი ფულია. Არანაირი საუბარი საგარეო ვალზე, რომელიც უდიდესი პრობლემა არის ამ ქვეყნის და სხვათა შორის გრძელვადიან პერიოდშიც, თუნდაც 10 წლიან პერიოდში ესე ძალიან მნიშვნელოვანია, როგორ უნდა გამოვიდეთ ამ ვალიდან. Ეს არის მთავარი და კიდე ინვესტორებისთვის რაც არის მთავარი, ვიცით ხო, თავისუფალი სასამართლო, ასე შემდეგ, ეს ჭირდება ეკონომიკურ ყველანაირ, ანუ ეკონომიკურ სტრატეგიას, ან სხვანაირად არ გამოდის, ხო? Ჩვენ ვერაფერს ხედავთ გარდა
am ragața subsidiere bis da pire bisa, ise romelic ai daguianon sestro, septembrie și icneba, sabolo sahi, ta nu ține sa arcevnut sabolo, to ise, da, arari se ragața, ise ti hedua complexuri, da, irtiani hedua, ho, așa gudliam, ragața. Dauar 4, ai dau inahet, coran sa mie caneva. Ibadon, madloba, sosok, tau darce, ciuentan, pirda pirhaze, ciuani jurnalisti, Elena Gogbera, șuile minda, ciafto, ahla, pirda pirate și meti detalit, man, deputate biskit, hobic, muismina, da, șem de cucu, ertat, șeva, geamotra, inerția, da, idzileva, am gegmit, premier, mase, ganatskada, inerția, unda, da, idzileva, Elena, saram, șuidobis, rahte, boda, gegmiskan, hiloze. Eni, recurs reglamenti taris, catolic nebuli, trebuie premier ministru, parlament și gațile bitmeti unda e sau bra boluer, tiți izganolul bași sacatul osum tauro bizgați eu sac menu baze tumța, irakli haribașul ma ormut tutiani mohsene biz didinați licuagnis, ați țiliani ganul tare bizgegmaze sau bars dautmo. Haribașul ma im inițiativă bzeți sau bra romelit socialul de business și sunt hardam ce arimi martule bit mamal trelep și ganhorțiol deba. Tauro bizmetauri ambopsom gansa cu trebuliți runui sagania, adgilobruit armăbis, mțire de sașualo business și ganul tare ba. Rami Mărtule, uitați-mi Tauro Bismet, Tauri, ahal inițiativă psa anoseps. Gansa cu trebuie zonului Sagani, adiubruț armoibis. În țirită să așa olu business ca nu uitare. Programul tăi armoi să gătuși, da, pina steba, ce unii vei gmismi, uite, atâta să amasi ahali să țară. Ta utca să stum rumel, ta geamuri investiție și adges, eux miliard de dolari. Mătirea de sașoală, business tehnicul, targez miznit, da, energie bani. Regionalul, mezarme, obisnuiești, obis, mecanismi, practicul, consumtelii, sacratul, maștabit. At regiuni și business center, bisganul, uitare, bas, ca izul de pas, aham, spun, hardu, ceris, programe, bis, drogurița, magata, tatarmo, sacratul, și are realitatea maștabit. Trebuie să-mi zic, ghid, ca trum, vizcept, strule, da, hale, tars. Saham, ce posmier, business, is hardu, să ceret. Dava procentie în business, este, hemni, sa nu mi-a gafte, batit, mi-a scoela, dar vis business, este. Am asta ce n-aram fost 100% gana cu asta, dar opinia asta armit, nu uaftin, se schista na garantire basat. Este nici n-a surum, chide-o pro metadamians, dar met business gaușteva pina se vețu doma. Premierii ambobstrom, momovalți lepși, cu ecana 31 miliard lars da harjaus, infrastructura ze mohte base, ve sahlam tipo hospitalul Ixelis, ganuitareba, accentii ca ket teba, haris hian, jandet, soazida, mosahlobistuis, medicamente bis helmisat nomobis gazerdaze, haribașul iano sepsom, jandet, soaze, mosahlobis, gibidan, gadahdebi, ormuzda șuidi procent, idan 80% am de unda șemțirdes. Socialul imimartul abit, tauba ojehe bistuis, ahali programistat, e basat, ano sepsomlis, bugeti, samas ormuzda ti milion larze medi. Cui n-ar fi pargrebit cu business-ul, cui da bine fără cerit. Da, uite, sunt ahal programas, ojahemis, s-a sorbit bine, s-a zenis, ca și scobis mizrit, bravo, și unii ojahemis, asta e ojahemis, romitat, și e zinat, șuili, și e zinat, șuili, s-a șuili, bine, bine, s-a rebun, ipaticuri, s-a scris subsidirebit. Da, mi se ikna, gai un job, s-a sorbit pirobe. Am niște inițiative, uzumă s-a popat, mi-am din are de ori, s-a zis, le-am scris, noctea, da, m-a trebuit, s-a mas milion de arze, meteor, s-a mobilizat. Cărni sațăliani ganuitară bizgegmași accenti gacet de baseve economicul zrdaze orientirebuli saga de sahado sistemi și emoge baze. Capitalis bazris aseve saham tipo sațar mobis reformaze. Taurubis metaurs ambiții uri gegme biax turismis pe ganuitară bismimar tulebitați mas sur sacartolo turismis. Soprio rucaze gacindes regorți oela sezonis turistului mimar tulebis cone cuecana. Taurubis prognozit cuecana și mom demnoț lep și sarta șerso turiste bis rizuit samet milionam de gai zrdeba. Sunt sagartul, sopliu, turistul, rucazit, armucin, sărbuț, moținave. Hoela sezonis, om s-a curbis, magali, harisis, cam bravo pe romani. Unicaduri și tabeși de lebis cu ecan. Ugui arsebus, daima teba, ahali turistul, centrebi, hoela municipalități. Deci, eu ne-am înțeles unde e, o să o să lepșit, summit în milion de mulini unde gauze tot turiste bis, traudenu. Turism ne-așem o să avali. Momentul în care trebuie să gândim la ce e nicatul de bit. E cu 100 miliard de dolari, mi-a acces. Crescutomata Darbas și Zirita dat criticul lichid fabi opoziționerii deputate Bism Hridan Daiswa, dar și Eheboda Imsar, Ithebs Razec, premier Stavis Mohsene Bashi, ara period.coms.
Sadaris post pandemiuri economicuri politicis kegma, romelic, tkuen takhudat, rodesac, mihvedit administrația, ște kegma, romlis, șemușoeba, mimdinare, obdara, kalagare, tveulebe, bisparglepši, aramet, chartule, iho, uamravi, sahemci, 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 Mari sau pe investitori bise, scuile investiții bise, bise, dar investitori bise, bise, gata să cadă bise, dar prune bise să câștige. Rodis, moi ceva, cu ei nim tauroba, își rogor ceșuenis garibi cu ei nis taurobas. Rodis, ce moi cers camrebs, rodis, ce am sirebs birocratis charts. Elementarul i-am șaui jipe bine, rodis gata moți de bise. Mă magali tot odată ne bopise cu ei anaze săt premier ministri, ce mi cu ei nis iulie sazuga două brivi transporti, da, coila magali tânăm de obis pieri iulie sazuga două brivi transporti, da, îți chorebs, își rogor chorob. Să interesuari s-ra, pazdașii de mgomare obași aris anaklis, hrmațlian portis, șene blubaze, ahali tenderis gamuțha de bis, zade bisachet him, neore, namahan hestan dacă au și revit, am mediații proceși, tu aris urtier toba, investor tanda, ra, asad cuat, ca un ciu pe seba, ce s-a zvoga un ciu pe seba, ce izleba, pe lote. Deputatebis scitxebs ise vismes da mase pasuxs moguenebit movismet ra chexeba 10 tsrian gegmas Garibashvili ambobs rom kveqnis ganvitarebis detalur xedvas saministroebi momavali tvidan gaatsnoben dainteresebul mkhareps shejerebuli dokumenti ki mzad uke septembritsvis ikneba da amis chemdeg implementatsiis protsesi unda daiqs. Madloba, Elena, s-a interesat accentul ăsta, s-a zicat Elena Gogberashvili, Soso Berikashvili, Rčeba, Čuentan, Hase, Madloba, Soso, Šendro, Istu, Ševa, Džamot, ai rainercia, da, idzileva, am gegmit, da, git, ove, stuara, es gegma, ertis, mhriv, gradobi, šegrdzene, basta, meures, mhriv, efect, ianobis. Colegiul meu, mă vei davina, ak gradoba da efectivă, davina, populismul da tuile, ai magalitat. Rotes Aubrops, premierii Mazero, Jandacua, unda da pinastezda, Halchis, Gibidan, Gadahtis, Ili, unda șemcibdes. Tum tauroba a subsidireps, danarčencin, sam Jandacuis, isev Halchis, Gibidan ar pinasteba, isev imazea, Gatularo, Halchis, Verharikwams, Biugeti, Saiden Mod. Ho, saubropt economicul zrdaze romelice se sastoți cirdeba da, aranairi saubari araris, gada sahadeps rasușuebit, ic natkwami horo, sagada sahadu sistemis optimizația guinda, magram rogori optimizația guinda, vapidep tuara. Შემცირებას გადასახადების იმისთვის რომ წავახალისოთ ეკონომიკური ზრდა, ამაზე საუბარი არ ყოფილა. Არის ისევ აწარმოებს საქართველოში, ანუ ამ ფორმით ბიზნესის ხელშეწყობაზე, ფიზიკური პირების დახმარებაზე, გაურკვეველი სხვადასხვა მიზეზებით, რაც ბიუჯეტს დააწვევა, ისევ თვითონ შესაბამისად არ ექნება ბიუჯეტს იმის საშუალება, რომ შეამციროს ხარჯები, რაც თავისთავად საშუალებას მოგცემდა გადასახადების შემცირების, რაც ეკონომიკურ ზრდას შეუწყობდა ხელს, ამაზე სინამდვილეში საუბარი არ არის. Შესაბამისად ამ ასეთი ფორმით დაფინანსებული პროექტებით ეკონომიკური ზრდის მიღწევა გაუგებარია, როგორ შეიძლება მოხდეს. Თან ეს ადამიანი ხო იყო უკვე ერთხელ პრემიერი, ჰქონდა გეგმა, რომელიც წარადგინა 2020-ისთვის უნდა შესრულებულიყო და ასე შემდეგ. Ვინმე მოიკითხა რა ხდებოდა მაშინ, ანუ ეს გეგმა რო წარადგინა, მერე შესრულდა, რამე გაკეთდა, არა, ხო? Ამიტომ სანდობას ვერ აღძრავს, ხო, ეს ახალი გეგმაც, რომელიც ჯერ არ არის დასრულებული სახით და მხოლოდ კონტურებია, როგორც გვეუბნებიან. Și vedem, miuțet șansi și septembrie, parto chartuloba și raigulismeba, vismus, mensabologiam și tavroba, amgegmis conturebis, gamosakoetat, madloba, sosomem goni, ceveni inițiativa romelice, sotkoet, analitica stiehșita iba, da, kada sahadebis imgora da administrireba standarda, și rebitrom, titoli mokala, ke toalsa cinot, hedaudes, ramden zikelepsi, misuisrom, șemdegm tavroba, misi puli, șezadlo, susuam iznebistuis, Cargos, am gegmas tu șeuhedau țumțire, atitlitaris gadava de bulirasit cu.
Ho, este ceva inițiativă, cine am trecut băsia în politica asta, răsăt, este cel suplimentar, a câte tipuri de răsăt a anunțat, să se harjaus, să bugetul să axreps, da, dar în undaro, halchi verhute bude, să bugetul să axrebi, să idan modis cine am duleș. Madloba, Soso, Nesiko, Soso, Berikashvili, Gegmaze, Saubari, Amitar, Suldeba, Tshadiem, Kholoditskeba, da detalebshi kidev araertkhel miubrumdebit am Gegmis kvetsalkeul aspektebsats, matchoris. Manamde, gavarkvet, romeli kompania moatsqobs Tbilisis anzaze turistul infrastrukturas. Kompania Kas Tower Georgia proektshi 4-dan 6 million dollaramde investitsiis gankhortsielebas Gegmaus. Anuka Jokhadzem dalashkra anza da piradad esaubra Kas Tower Georgias zarmomadgenle რომლებმაც ადგილზე კვლევით სამუშაოები უკვე დაიწყეს. გიტოვებთ სიუჟეტს მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით. გვიან საღამოს კი ჩვენი კოლაჟი გელოდებათ. აბა დროებით. Სატელევიზიო ანზა 66 წელს ითვლის. Ზუსტად ამდენივე ხანია საკომუნიკაციო მიზნებისთვის შექმნილი ობიექტი თბილისის სავიზიტო ბარათად აქცეული. Თუმცა მაშინ, როცა მთაწმიდის ფერდზე ანზამ პირველად დაიდო ბინა, ის ტურისტულ ობიექტად არც კი განიხილებოდა. Წლება თავის იქნა, გაჩნდა იდეები, მოლოდინები. Თუმცა პროექტის განხორციელება საბოლოოდ ვერ ან არ ხდებოდა. Albat gahsot is ambavi Tbilisis anzis ganvitareba da adgilze turistuli infrastrukturis moqoba rom igegmeboda. Mas shemdeg ki bevri tseli gavida, tumtsa rogorc dges chventvis tsnobili gaxda aghrishvili proektis mimart biznesma interesi gamokhata shesabamisat Tbilisis savizito baratat kceuli obyektis ganvitareba moxteba da is turistebistvis bevrat upro mimsitveli gaxdeba. Tbilisis anzis ganvitarebis proektze estonurma kompaniya Coco mimushava. Rogorc Tbilisis meri gasul shemodgomas ambobda kompaniis mkhridan tsarmodgenili vizuali istoriul-kulturul sabchostan uko shetakhmebuli iqo. Am ganzghadebis shemdeg Tbilisis meria maleve gamoatskhada interesta gamokhatva, tumtsa rogorc Tbilisis meriashi ganmartavden, kerzo sektorisgan interesi ar tsamosula. Ganikhileboda proektis Tbilisis byudzhetis saxsrebit gaketebats, tumtsa sabolod. Proektze interesta gamokhatva meoret, mimdinare tslis 7 aprils gamotskhadda. Amgerat gamoulinda gamarjvebuli. Interesa gamoulinda dasrulebulia, am etapze qvals gamarjvebuli da ekhla xteba khelshekrulebis gaprnebis protsesi da ukve akhlo momalshi gakaphordeba es khelshekruleba. Gamoulinda kompaniya ari Kas Towers Georgia, romelits moaxtens am proektis gankhortsielebas. Erti tseli da akhloebit dajirdeba kompanias rom detaluri proektireba moxtes ukve da shemdgom ori tseli aris proektis gankhortsielebis vada. Tbilisis anzis განახლება თავისთავზე კომპანია Kas Group-მა აიღო. Ეს კი ის კომპანია, რომელიც ამ ეტაპზე დაშბაშის კანიონზე ყველასთვის კარგად ცნობილ ტურისტულ ინფრასტრუქტურას აწყობს. კომპანიაში გუყობიან, რომ თაწმინდის ანზის პროექტთან მიმართებით ამ ეტაპზე სამუშაოების პირველი ფაზა იწყება, რომელიც ტექნიკურ-ეკონომიკურ კვლევას მოიცავს. Kas Group-ის დირექტორი ამბობს, რომ პროექტის მიხედვით 70 მეტრის სიმაღლეზე რესტორანის მოწყობა იგეგმება, რომლის სახურავზეც მოეწყობა გადმოსახედი, საიდანაც თბილისის პანორამული ხედები გადაიშლება. Კომპანიაში არ გამორიცხავენ, რომ აღნიშნულ სივრცეში კიდევ სხვა დანიშნულების ობიექტებიც გამოჩნდეს, რაზეც უშუალოდ კომპანიის წარმომადგენლები მუშაობენ. მისი თქმით, ხელშეკრულებით ადგილზე 4 მილიონი დოლარის ინვესტიცია უნდა განხორციელდეს, თუმცა კომპანია არ გამორიცხავს, რომ ინვესტიცია მოსალოდნელზე მეტი იყოს. Turistul infrastructurii moțcoba, ჩვენთვის არის ერთ-ერთი საინტერესო მიმართულება და დავინტერესდით იმ კონცეფციით, რაც აქვს უკვე წარმოდგენილ თბილისის მერიას, თუმცა რა თქმა უნდა, ჩვენი იდეები არის ხომ კიდევ უფრო მრავალფეროვანი და დარწმუნებული ვარ, დავამატებთ სხვადასხვა ატრაქციებს და ძალიან ერთ-ერთ ყველაზე ღირსშესანიშნავ ადგილად ვაქცევთ თბილისის ანძას თუ ტექნიკური და აი ფინანსურ-ეკონომიკური კვლევის შემდეგ და ზოგადად პროექტი მოგცემს იმის საშუალებას, რომ განვახორციელო და მივიყვანოთ ბოლომდე პროექტირების ეტაპი. Ხელშეკრულებით განისაზღვრა 4 მილიონი დოლარის ინვესტიცია, თუმცა წინასწარი მონაცემებით შემიძლია ვთქვა, რომ აღნიშნულ თანხას საკმაოდ აღემატება ის ინვესტიცია, რომლის განხორციელებაც მოგვიწევს ამ პროექტის შესასრულებლად. Investori compania proiecte didi medeb samqarebs da ambobs rom mas shemdeg rats adgilze turistuli obyekti moeqoba tavadve ikneba mis martvashi chertuli. Proiectis sabolo dasrulebis vadat 3 tseli sakheldeba. Es ki albat is droa rotsa Tbilisis savizito baratat kceuli. Tbilisis anzis sruliad akhali istoriis tsera daiqeba.